გესალმებით ყველას. გადავიდეთ მესამე თავზე, ლექსიკის გაკვეთილებზე. Და ესე იგი მესამე თავის თემა გახლავთ. De la chambre à la salle de bain. რაც ნიშნავს საძინებელი ოთახიდან სააბაზანოში. დავიწყოთ ზემოთ შუაში, წერია l'armoire. L'armoire, როგორც უკვე ვისწავლეთ, ნიშნავს კარადა. Le tableau ნიშნავს სურათს, ნახატს. Შემდეგ ჩამოვიდეთ. La lampe ნიშნავს სანათი. Le lit, ესეც ნახეთ პირველ გაკვეთილში, ნიშნავს საწოლს. Შემდეგ. Le réveil ნიშნავს მაღვიძარა. Შემდეგ. Le baladeur CD. ანუ ეს წიგნი შედარებით უფრო ძველია, ამიტომ ესეთი ნივთებია, რომელიც დღეს მაინცდამაინც აღარ გამოიყენება. ანუ ძველი ტიპის მუსიკალური აპარატია, თუმცა დღეს აღარ ვიყენებთ ყველა მობილურში უსმენთ მუსიკას. Les oreillettes არის როგორც ყურსასმენები, თუმცა ყურსასმენებს დღეს უკვე ჰქვია les écouteurs. და ამიტომ ჯობია გამოვიყენოთ სიტყვა écouteurs და არა oreillettes. Შემდეგ მარჯვენაზე და მხარეს წერია la chemise de nuit. რაც არის, ესე იგი, ღამე ჩასაცმელი ხალათი, ასე ვთქვათ. Les pantoufles ნიშნავს ქოშები. Le tapis, ლურჯი, ანუ ხალიჩა. Le tapis ნიშნავს ხალიჩას. შემდეგ ცოტა ქვემოთ წერია le rasoir électrique და le rasoir électrique ნიშნავს პირის საპარს ელექტრონულ საღონდ. Электронул пирис сапарс. Шემდეგ лесуйман. Ано ეს ადგილია, სადაც ვკიდებთ პირსახოცებს, რომ გაშრეს. ასე ვთქვათ, პირსახოცების ჩამოსაკიდებელი ადგილი. Шემდეგ მიუყვეთ მარჯვენა მხარეს le robinet და le robinet ნიშნავს უნგანს. Le sèche-cheveux გახლავთ თმის გასაშრობი ფენი. Le sèche-cheveux. Შემდეგ წამოვიდეთ მარცხენა ნაწილში. ზედა მხარეს წერია la couverture, რაც ნიშნავს გადასაფარებელს. ანუ, როდესაც საწოლს ავალაგებთ, ბოლო დეტალს, რასაც ვაფარებთ, მას ქვია la couverture. La couverture ასევე ნიშნავს დაფარვას, გადაფარვას. მაგრამ ამ შემთხვევაში ნიშნავს გადასაფარებელს. შემდეგ. Latte. ეს არის ბალიშის პირი, თუმცა დღეს ამ სიტყვას ეძახიან la housse de couette. ანუ, latte d'oreiller ნიშნავს ბალიშის გადასაფარებელს და la housse de couette არის გადასაფარებელი, ოღონდ საბნის, ანუ საბანი, რაშიც ჩდება ის ნივთი. Latte d'oreiller. როგორც ხედავთ, oreiller არის ბალიში. ერთად იქნება latte de l'oreiller, ანუ ბალიშის პირი, რაშიც ბალიში თავსდება და ანუ არწერია la housse de couette. და დღესდღეობით ესეც ხშირად გამოიყენება და ეს სიტყვაც ვიცოდეთ ნიშნავს საბნის თეთრეულს, ანუ რომელშიც საბანი თავსდება. შემდეგ სულ ქვედა მარჯვენა ნაწილში წერია la table de nuit, რაც ნიშნავს, ესე იგი, საძინებლის ავეჯს, ტუმბოს. Le drap. Дра ნიშნავს თეთრეულს. Le drap ნიშნავს თეთრეული. და საბოლოოდ le matelas. Le matelas ნიშნავს матраси. ნახოთ რა ხდება შემდეგ გვერდზე. Le miroir. ზემოთ მარჯვნივ წერია, უფრო სწორად მარცხნივ წერია le miroir. Le miroir ნიშნავს სარკეს. შემდეგ გამოუყვეთ იგივე დონეზე მარჯვენა მხარეს la douche.
La douche ნიშნავს ანუ საშხაპეს. შემდეგ, le peignoir. Le peignoir ნიშნავს აბაზანის ხალატს. ქვემოთ არის სიტყვა la baignoire. Baignoire ნიშნავს აბაზანას. ანუ ესეთი დიდი ზომის ჩასაწოლი აბაზანები. შემდეგ, ესე იგი, მარცხენა მხარეს წერია le lavabo. Lavabo ნიშნავს ნიჟარას. შემდეგ, le WC. Le WC ნიშნავს ტუალეტს. შემდეგ, ცოტა ქვემოთ წერია le papier toilette. ნიშნავს ტუალეტის ქაღალდს. ასევე შინაურულად ეძახიან le PQ. მაგრამ ასე კი ამ სიტყვას მაღაზიაში ვთქვათ ვერ გამოიყენებთ. შეგიძლიათ მეგობარს ვთხრათ, რომელიც არის ფრანგულად მოსაუბრე. ასე ვთქვათ, ტუალეტის ქაღალდია ხუმრობით. შემდეგ, ამის გასწვრივ მარცხნივ წერია le pyjama, რაც ნიშნავს მარტივი მისახვედრია პიჟამას. ცოტა ქვემოთ წერია l'éponge. L'éponge არის ღრუბელი. შემდეგ, les savates, ქოშები ესეც აბაზანის. შემდეგი სიტყვა არის le pèse-personne. ეს ნიშნავს სასწორს, ოღონდ ისეთ სასწორს, რომელზეც ადამიანები იწოდებიან. ფეხზე რომ უნდა დადგე ისეთ სასწორს. და ესე იგი ჩემი ერთ-ერთი საშიში ნივთია. შემდეგ, le déodorant ნიშნავს დეოდორანტს. შემდეგ, გავუყვეთ მარცხენა მხარეს, სადაც წერია la lotion après rasage. ეს ნიშნავს სპარსვის შემდეგი ლოსიონი. შემდეგ, le shampoing მიხვდებით ნიშნავს შამპუნს. შემდეგ, la brosse ნიშნავს სავარცხელს. La brosse ზოგადად ნიშნავს ჯაგრის. თუ ვიტყვით la brosse de cheveux ნიშნავს სავარცხელს. Le peigne არის სავარცხელი, ოღონდ ესეთი კბილებიანი და არაკომფორტული ყოველ შემთხვევაში, ვისაც გრძელი და დიდი თმა აქვს, მიხვდება, რამდენად არაკომფორტულია ეს ნივთი. შემდეგ, ჩამოუყვეთ ქვემოთ მხარეს le rouge à lèvres. Le rouge à lèvres ნიშნავს პომადას. შემდეგ, უფრო ქვემოთ წერია le vernis à ongles, რაც ნიშნავს მანიკურს. Les ongles არის ფრჩხილები და le vernis à ongles არის მანიკური. შემდეგ, le parfum ნიშნავს სუნამოს. Le savon არის საპონი. La brosse à dents არის კბილების ჯაგრისი. მის თავზე წერია le savon à barbe, რაც ნიშნავს წვერის გასაპარს ქაფს. შემდეგ, le gel douche არის აბაზანის გელი და საბანი ტანის. Le dentifrice არის კბილის პასტა. და საბოლოოდ, მარჯვენა კუთხეში წერია le bonnet de bain არის აბაზანის ქუდი. დღევანდელი გაკვეთილი ამით სრულდება. შევხვდებით მალე მეოთხე გაკვეთილით.